მოგესალმებით. დაპირებისამებრ დღევანდელ ვიდეოს შემოგთავაზებ ვარჯიშებს, რომლის გაკეთებასაც შეძლებთ საქმის პიროვნებებში და რომლებიც დაგეხმარება წონის დაკლებაში. არავისთვის არ არის ასეთი ვარჯიშების გაკეთება ადვილი, მით უმეტეს მათთვის, ვინც დამწყებია, ჩემს მსგავსად ძალიან დავლიღალე. მაგრამ ამან არ შეგაშინოთ, აუცილებლად ყველაფერი გამოგვივა ერთად და ეს ვიდეოც იმისთვისაა, რომ სახლში მოახერხოთ სახლის პირობებში დაკეთებას ომაში. ვარჯიში უფრო ეფექტური იყოს, ამ კომპლექსს ვაკეთებთ ორჯერ, ან თუ უკვე შეგიძლიათ სამჯერ და შემდეგ ვაკეთებთ აჩქარებულ კარდიოს ბოლოს, რაც კიდევ უფრო მეტად უწყობს ხელს კალორიების წვას და უფრო მეტად დაგეხმარებათ დაკლებაში. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. რამე სპეციალური ვარჯიში თუ გაინტერესებთ, ან სხვა შეკითხვა თუ გაქვთ, აუცილებლად მომწერეთ პირადში და ვეცდები ყველა თქვენს კითხვას გავცე პასუხი. ნახვამდის მომდევნო შეხვედრამდე.